საქართველოს ზეპირსიტყვიერი ისტორიის ასოციაცია ახორციელებს პროექტს საქართველო და ევროპის საბჭო, რომელიც ეს პროექტი დაკავშირებულია საქართველოს გაწევრიანებასთან ევროპის საბჭოში. 20 წლის თავია 27 აპრილს საქართველო მიიღეს ევროპის საბჭოში. ჩვენი დღევანდელი რესპონდენტია ქაბატონი ელენე თევდორაძე, საქართველოს პარლამენტის წევრი, დროინდელი. ის იყო დელეგაციის წევრი ევროპის საბჭოში, საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის წევრი 9 წლის განმავლობაში. რამდენადაც მე ვიცი, ჩვენ გვექნება თქვენთან საუბარი აი ამ თემებზე. ქაბატონ ელენე, მე მაინც მინდა დავიწყო აი იმ დროიდან, როდესაც შესაძლებელი გახდა საქართველოს გაწევრიანება ევროპის საბჭოში. თქვენ გახსოვთ პირველი დელეგაცია, ეს იყო ქაბატონ ლანა ღოღობერიძის ხელმძღვანელობით, მიხეილ სააკაშვილი იყო, ირინა სარიშვილი, ივანე ხუხუნაიშვილი, თქვენი მონამორჩილი. მოდი დავიწყოთ ესე, აი თქვენ როგორ აღიქვამდით ამ პროცესს, რამდენად ხარს უჭერდით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო და აი ამის შესახებ რამდენი როგორ გითხრათ, იცით, აი თქვა რომ ვიყავი აღფრთოვანებული, ეს ალბათ არ არის ის ზომა, რასაც მე ვგრძნობდი. და უნდა გითხრათ, რომ ძალიან დიდ პასუხისგებლობას კი ვგრძნობდი, იმიტომ რომ მაინც მე ვარა ადამიანის უფლებების საკითხები. და ამ დიდ, ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, საკითხში ყველაზე მძიმე სიტუაცია ჩვენთან იყო საპატიმრო ადგილებში, იმიტომ რომ ზურაჟვანიამ პირდაპირ მითხრა, რომ ამ თემაზე სერიოზულად გველაპარაკა, ჩვენ უნდა მიგვეღო ახალი კანონი პატიმრობის შესახებ და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ამ კუთხით დიდი ყურადღების მიქცევა. ახლა მე ამას დიდხანს არ მოგიყვებით, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილია, რომ მე ძალიან ხშირად ვიმყოფებოდი საპატიმრო ადგილებში, ზურაჟვანია დამცინო და არ ვიცი სადღარ მეტი დრო პარლამენტში თუ ციხეებში, მაგრამ ზუსტად ეს იყო მთავარი ამოცანა, რომ იქ საპატიმრო ადგილებში უფლებები ყოფილიყო დაცული პატიმრების, იმიტომ რომ კანონით სასამართლომ გამოუტანა მათ განაჩენი, დანარჩენი იყო მათი იქ ამ კანონის ფარგლებში სწორედ ყოფნა. ეს იყო ევროსაბჭოს ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა. დიახ, ეს იყო ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მოთხოვნა. გარდა ამისა, გადატვირთული იყო ძალიან ჩვენი ციხეები, ეს იმიტომ რომ ეს ომი იყო აფხაზეთი, ცხინვალი, შემდეგ მხედრიონელების ფარფაში საქართველოში და აი ეს ძალიან დიდი გადაჭარბება რაოდენობის, ესეც იყო აღნიშნული სხვათაშორის წინასწარ აი ასე ვთქვათ მოხსენებაში. ამიტომ მე გარდა იმისა, რომ ვცდილობდი, რომ იქ კანონი არ დარღვეულიყო, კიდევ ვეძებდი იმ პატიმრებს დისი შეწყალების შესაძლებლობა უნდა ჰქონოდა მერე პრეზიდენტს. ამიგეთ, იმიტომ რომ ახლა ყველას ვერ შეიწყალებდა, რა თქმა უნდა, მაგრამ იქედან გამომდინარე ვის უფრო მძიმე დანაშაული იყო, ვინ იყო პირველად ნასამართლები და ასე შემდეგ. მე ამასაც ვადგენდი, ასე ვთქვათ, სიებს და მერე უკვე გადავცემდი ხოლმე პრეზიდენტს და მერე უკვე კომისიის ხდომაზე ვიხილავდით ამ საკითხებს. გითხრათ, რომ იმ პერიოდში რაღაცა განსაკუთრებული შედეგები ჰქონდა, ვერ გეტყვით, მაგრამ პრინციპში ეს იყო დაწყება. ეს იყო პირველი ნაბიჯები. და როცა უკვე ევროსაბჭო და კომისია ჩამოდიოდა, ბატონი რასელ ჯონსტონ, პრეზიდენტის ევროპის საბჭოს, მან ისურვა ჩვენი პენიტენციალური სისტემის მონახულება. და რა თქმა უნდა, ზურაბჟვანიას დავალებით, მე გავყევი, აი ამ მაშინ იყო ევროსაბჭოს თავმჯდომარე, ხო? სპიკერი. იქედან რომ გამოვედით, რამდენიმე ვიღავით ადგილას და მერე უკვე რომ იყო თავისი შტაბეჭდილების გადაცემა ზურაჟვანიასთვის, მეც ვესწრებოდი. და მან თქვა, რომ ნამდვილად
პრობლემები ბევრია, იმიტომ რომ თვითონ საპატიმროები არიან ძალიან ძველი, ძალიან ცუდი მდგომარეობა, გადატვირთულობა დიდია, მაგრამ მე გაგვირგვებული ვარ, რომ მაინც ხელისუფლების წარმომადგენელს ასე დადებითად ხვდებოდნენ პატიმრები. დიდი პატივისცემით, დიდი იმედით და ეს მისთვის, როგორც მან თქვა, იყო აღმოჩენა, იმიტომ რომ მან როგორც თქვა, რომ საერთოდ ჩვენი დეპუტატები ავიღოთ ინგლისში. მათ ძალიან არ უყვართ აი ამ საკითხებში ცხვირის ჩაყოფა, ეს მისი სიტყვებია და მე დავინახე რამდენად ეს აუცილებელია თურმე ჩემი ქვეყნისთვისაც. აი ეს იყო, ასე ვთქვათ, ჩემი პირადად პირველი შეხება ევროსაბჭოს წარმომადგენელთან. და აი თქვათ, მაშინდელი აი მინისტრები, თქვათ, შინაგან საქმეთა მინისტრი როგორ უყურებს? შინაგან საქმეთა მინისტრი როგორ უყურებდა? თქვათ, აი ამ ვიზიტებს. ალბათ წინააღმდეგი იქნებოდა, ხო? იცით რა, მე არ მომისმენია ავიღოთ კახა თარგამაძესგან, მაშინ მინისტრი იყო, რაღაცა წინააღმდეგობა ამისი. შესაძლებელია ეს იმიტომ, რომ მაინც პრეზიდენტი შევარდნაძის პოზიცია იყო განპირობებული იმით, რომ აუცილებლად საქართველო უნდა გახდეს ევროსაბჭოს წევრი და შეასრულოს ის მოთხოვნა. რა თქმა უნდა, და ერთადერთი, რაზეც სხვათა შორის უკვე მაშინ დაიწყეთ ნელ-ნელა მომზადება რეფორმისა, რომ ციხეები შინაგან საქმეთა სამინისტროდან გადაგვეცა იუსტიციის სამინისტროში, უნდა გითხრათ, რომ კახა თარგამაძე მაინც და მაინც ხელს არ გვიშლიდა ამაზე. მე მერე გვიშლიდა ხელს, როცა უკვე გადავეცით იუსტიციის სამინისტროში. ის მაინც ცდილობდა ჩარეულიყო აი ამ საკითხებში და ამაზე მე, ასე ვთქვათ, დიდ გარს ვცემდი ხოლმე. ევროპის საბჭოს ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ პენიტენციალური სისტემა. დიახ, პენიტენციალური სისტემა. ანუ ეს თავისთავად ძალიან დადებითი მოვლენა იყო. დიახ, დიახ. ეს და უნდა გითხრათ, რომ ჩავატარეთ ეს რეფორმა, შეიძლება ის არ იყო, ასე ვთქვათ, ბოლომდე სწორედ გააზრებული, მაგრამ ეს იყო მე ძალიან წლების განმავლობაში ბევრი შესწორებები შევიდა, მაგრამ ეს იყო პირველი დოკუმენტი და პირველი რეფორმა აი ამ სისტემაში, რომელიც მე ევროსაბჭომ ძალიან დადებითად შეაფასა. დიახ, შეაფასა. ანუ ეს იყო ეს ერთ-ერთი ნაბიჯი, თქვათ, იმ დადებითი შეფასებისა, რომელიც დიახ, ერთ-ერთი პუნქტი იყო შესრულებული. მე ნამდვილად არ მახსოვს კიდე რა იყო აი ამ თქვენ გახსოვთ ბატონი ზურაბის განმოსვლა სტრასბურგში, როცა მან თქვა, რომ მე ვარ ქართველი, მაშინ ევროპელი. მე არ ყოფილვარ მაშინ. მე ტელევიზიით უსმინე და უნდა გითხრათ, რომ ესე იგი, ну როგორ გითხრათ, ზურაჟვანია სიტყვები, მე ვფიქრობ, რომ დღემდე სხვა არცერთი გამოსვლა არც ევროსაბჭოში, არც არცად არ გადაფარა ის ემოციები, რაც დაგვემართა მე მგონი მთელ ქვეყანას. აი ასეთი შტაბეჭდილე, დღესაც ასეთი შტაბეჭდილე. აი ქალბატონო, ბუნებრივია, რომ ეს ძალიან დიდი წარმატება იყო. თქვენ გახსოვთ, რომ ევროპის საბჭო ჯერ დიდხანს ფჯობდა იმის შესახებ, იყო თუ არა სამხრეთ კავკასია, ანუ სამხრეთი აზერბაიჯანი და საქართველო ევროპის ნაწილი, მერე მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება და თანხმობა განაცხადეს. იქ იყო, თუ გახსოვთ, თქვენ კი მაშინ არ იყავით ისე ჩართული, ასეთი მდგომარეობა იყო, რომ ჯერ უნდა მიიღოთ სომხეთი ბიზნესის გამო, მაგრამ საბოლოოდ ჯერ საქართველო მიიღეს და მერე სომხეთი და აზერბაიჯანი 4 თუ 5 თვის. მე უნდა გითხრათ, რომ ეს სიტუაცია ჩემთვის ცნობილია და რატო იცით? უკვე მე ვიყავი ევროსაბჭოს წევრი, როცა აზერბაიჯანი და სომხეთი მიიღეს ევროსაბჭოში. მე ვესწრებოდი, მაშინ შევარდნაძე ჩამოვიდა და გარდა იმისა, ჩვენ ჰქონდა დელეგაციის წევრებს მითითება, რომ შეხვედრების დროს აი კომიტეტებში, ფრაქციებში და ასე შემდეგ ლობირება გადვეკეთებინა აზერბაიჯანის და სასომხეთის მიღებაზე. იმიტომ რომ მე ასე კარგად მახსოვს, პრიბალტიკელები მეუბნებოდნენ, რომ როცა თქვენ სამნი იქნებით ევროსაბჭოში, უფრო მეტის შეძლება გექნებათ გაიტანოთ
თქვენი საკითხები. ამიტომ მე შეიძლება იმ პერიოდში, რატო აირჩია საქართველო და სასომხეთი და აზერბაიჯანი არ ვიცი, მაგრამ შემდგომში რაღაცა ჩართო ვიყავი. ან ჩვენ უკვე წევრები რო ვიყავით მაგასთან. დიახ, დიახ, მე ჩვენ უკვე ვიყავით წევრები და რატომ ჯერ საქართველო და მე სასომხეთი და აზერბაიჯანი, მე გეტყვით რატო. იმიტომ რომ ჩვენთან მდგომარეობა პირველ რიგში უნდა გითხრათ, ეს უკვე მერე ჩემთვის უფრო ნათელი იყო, მე სასომხეთში ვარ ნამყოფი და აზერბაიჯანში. იმ პერიოდში საქართველოს პარლამენტი იყო ძალიან ძლიერი, ძალიან ძლიერი და ძალიან დემოკრატიული. და რეფორმატორული მოგაწევილი და რეფორმისტები იყვნენ. დიახ, აი ამას ეს მინდა ვთქვა. და მთელი მიდრეკილება პარლამენტის იყო იმისკენ, რომ გავთავისუფლეთ საბჭოური, ასე ვთქვათ, რა ვიცი მაშინ, წესებისგან და უკვე ჩაგვეტარებინა ნორმალური დემოკრატიული ევროპული რეფორმები. აი ამით განსხვავდებოდით ჩვენ. ჩვენ კი ვიყავით. და რა თქმა უნდა, და ჩვენ როცა ღებულობდნენ სხვათა შორის უკვე ოფიციალურად აზერბაიჯანი და სასომხეთი, მაშინაც ითქვა, რომ ჯერ ისინი საქართველოს დონეს ვერ მიაღწიეს, მაგრამ იმედი იყო გამოთქმული, რომ ნელ-ნელა ეს ესე იგი ისინი გაიზრდებიან როგორც საქართველო. გავლელები, მე მაინც მინდა კითხოთ, რომ ალბათ აი ესეთი წარმატება, აი საქართველოს მიღება ძალიან მოკლე ხანში და პირველად სომხეთის და აზერბაიჯანის წინ, ალბათ განპირობებული იყო იმ კონსენსუსით. ბატონო? იმ კონსენსუსით. დიახ. რომ საქართველოს მოსახლეობას მიაჩნდა, რომ ევროპულ სტრუქტურებში გაერთიანება ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. და ამაში ყველა დამხვდებოდა. და რა თავარია, იყო არაჩვეულებრივი კოორდინაცია, ალბათ, ხო? დიახ. დამეთახმებით საპარლამენტო და და აღმოსულებელ ხელისუფლებას შორის, ხო? აი, ხოლმე გაიხსენებდით, ეს ხომ მართლა ასე იყო. ანუ როგორც პრეზიდენტი, ასევე პარლამენტი, მთავრობა ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, დადებითი შეფასება მიიღოთ. დიახ, აი აბსოლუტურად სწორად სწორს ამბობთ. ნუ არ იყო საქართველოში არც ერთი სამინისტროს მიმართულება, რომელიც რაღაცა წინააღმდეგობას უწევდა ამ საკითხს, ეს ერთი, და გარდა ამისა, რომ რაღაცა ნაბიჯს არ დგამდა იმისკენ, რომ აი ეს რეფორმები, რომელიც იყო საჭირო, რომ დაწყებულიყო ყველა სამინისტროში. აი ეს იყო ერთობა, როგორც პარლამენტის, ისე მთავრობის. ეს იყო იდეალური პერიოდი, მე ვფიქრობ, მძიმე. სამაგალითოდ. ძალიან მძიმე იყო, ძალიან. იმ პერიოდში ცხოვრება, მაგრამ აი ეს ერთობა და წინსვლა ევროპისკენ იყო აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, თანხმედრაში საზოგადოებასთან, პარლამენტთან და მთავრობასთან. საოცარი კონსენსუსი. დიახ, აბსოლუტური. ქავმელენე, აი გავხდით ევროპის საბჭოს წევრები, ხო? აი უკვე ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ ამაზე. ჩვენ ეს გვაინტერესებს, 27 აპრილს უკვე 20 წელი გავიდა. აი პირველი წლები, სადაც თქვენ იღებდით მონაწილეობას, აი როგორ მიდოდა, რა მოთხოვნილებები იყო, პრობლემები რა იყო, თქვათ, თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ, აი რამე შეცდომა, რომელიც თქვათ, სუდათ იყო აღქმული, საქართველოს მიერ გადადგმული. აი შეგიძლიათ აი ამაზე ვისაუბროთ, აი უკვე თქვენ, როდესაც აი 9 წლის განმავლობაში ჩადიოდით სტრასბურგში და მონაწილეობას იღებდით ევროპის საბჭოს სამსაპარლამენტო საბჭოს მუშაობაში. Ну, ჩვენთვის თავიდანვე, მოდით ასე ვთქვათ, ყველაზე მტკივნეული სიტუაცია იყო აფხაზეთის და ოსეთთან დაპირისპირების საკითხები. აქედან გამომდინარე, ეს იყო ნომერ პირველი საკითხი, რომლის ირგვლივ ჩვენ ვცდილობდით დელეგაციის წევრები ყოველთვის რაღაცნაირად ჩაგვესვა ნებისმიერ საკითხში. რაც არ უნდა საკითხი იხილებოდა ავიღოთ ევროსაბჭოში, ჩვენი დელეგაცია ცდილობდა აუცილებლად ერთი ფრაზით მაინც ყველასვენ, ესე იგი, მიგვაწოდებინა
ის ტკირილი, რომელიც ძალიან ტკიოდა თელ საქართველოს, იმით რომ ხარებოდა სამხრეთში. იცით რა, უნდა გითხრათ, რომ გარდა რუსეთის ყველანი დანარჩენი ქვეყნები თქვენ წარმოიდგინეთ. იმიტომ რომ სომხეთში იგივე პრობლემა იყო, აზერბაიჯანშიც იგივე პრობლემა იყო. ამიტომ ისინი პრაქტიკულად, რა თქმა უნდა, თავის პრობლემებზე ლაპარაკობდნენ, მაგრამ იდენტური იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაკადი ლტოლვილების აღმოჩნდა დანარჩენ ტერიტორიებზე, როგორც ჩვენთან, ისე აზერბაიჯანთან, ისე სომხეთთან და ასე შემდეგ. და ერთადერთი ხო გეუბნებით იყო რუსეთი, ვისთანაც ძალიან დაპირისპირება ხდებოდა, არა მხოლოდ სესიის დროს. ყველაზე სერიოზული ბრძოლა მიდიოდა კომიტეტებში და ფრაქციებში, გამიგეთ? უნდა გითხრათ, რომ ერთადერთი იქ ხო რამდენიმე ფრაქცია იყო: ნაროდნიკები, კონსერვატორები, ლიბერალები, კომუნისტები, სოციალისტები. Ну, могли и коммунисты были, а и коммунисты, да, русები, რაღაცნაირად ძალიან ტკბილად ესეგი პოულობდნენ ერთმანეთთან. Да, რა საკითხში? Русეთი ყოველთვის აქცენტს აკეთებდა იმაზე, რომ რაც მოხდა, იყო საქართველოს ბრალი. Да, არავითარ შემთხვევაში არაფრის შუაში არ იყო. Რა ის იყო მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ესე იგი ბრალი. განსაკუთრებით მე პირადად გამიჭირდა კონსერვატორებში ყოფნა, იმიტომ რომ იქ ძირითადი ბირთვი აი ამ კომიტეტის იყვნენ რუსები და ეს ეგრეთ წოდებული კომუნისტები. Ну, თქვენ წარმოდგენ არა გაქვთ, რას არგონებდა რუსეთის დელე, რაგოზინი იყო ხელმძღვანელი, აი ზოგჯერ დახჭობა მინდოდა ჩემი ხელით, ისეთ მაპატიებდა სისულელებსაც კი ლაპარაკობდა და მე ყოველთვის ჩავდიოდი შეარაღებული ფაქტებით. აქედან გამომდინარე ზოგჯერ ჩაწერილიც კი მქონდა დიქტოფონზე, რას ყვებიან იგივე თუ კიდათ აფხაზები, რომელიც იძულებული იყვნენ რუსეთში ჩასულიყვნენ საქართველოში დანარჩენ ტერიტორიაზე. მე ამათ ვასმენდი, ესე იგი რომ მოესმინათ, რომ ეს არ იყო ჩვენი ფანტაზია. Ну, ხო იცით, პოლიტიკა უსმენდნენ, თითქოს შეწუხებულებიც კი იყვნენ, მაგრამ гнули свою линию роитян русула. Рогозинის გარდა ვინ გახსოვთ კიდე რუსი და რუსი депутатები ვინ გახსოვთ და ბა? ეს იყო რაგოზინი, რაც მე მახსოვს, რაგოზინი, სლუცკი, მე მართალი რო გითხრათ, იმიტომ რომ ესენი იყვნენ ლიდერები. მაგრამ რა იყო საინტერესო? როცა მე ერთი წლის შემდეგ ლიბერალებს უმეუბნებოდნენ, რომ თქვენ უნდა იყოთ ჩვენთან. თქვენ უნდა იყოთ ჩვენთან. ლიბერალებში და უკვე ერთი წლის შემდეგ ახალი არჩევნები რო იყო შიგნით ევროსაბჭოში, მე მართლა გადავედი ლიბერალებში. ხო, ლიბერალებში. ეს იყო ზურაჟვანიას გადაწყვეტილება. გადავედი ლიბერალებში, თქვენ წარმოგდგენა არა გაქვთ, ყოველთვის შეხვედრის ნებისმიერ ადგილას კონსერვატორები მეხვეწებოდნენ, რომ გადმოდი ისევ ჩვენთან. ხო და რომ ეკითხებოდი რატო? საინტერესო იყო თქვენ რო იყავით, აი ეს აეკრობა, ეს დიალოგი, ეს კამათი. ახლა ერთმანეთს ყარდა მე ლაპარაკებით და ხო კასაჩოვი იყო უკვე, იცით, რაგოზინის შემდეგ კონსტანტინე კასაჩოვი იყო ამ ფრაქციის ხელმძღვანელი და სულ დამზდებდა გადმოდი ჩვენთან. მე ვთხარი მეთქი, მე იმდენი ნერვები დავხარჯე თქვენთან, რომ ჯობია ლიბერალებში ვიყო. იქ რა თქმა უნდა ლიბერალებში მეტი ასე თქვა გაგება იყო, თუმცა იქაც იყვნენ რუსები. მე ჩვენ ფრაქციაში ლიბერალებში აღარ მახსოვს გვარები მართალი რო გითხრათ, მაგრამ რუსები იყვნენ. პრინციპში პრაქტიკულად დანარჩენი წევრები ფრაქციის მათ დიდ გასაკანს არ აძლევდნენ. და ყოველთვის აი როგორ გითხრათ, საქართველოს უჭერდნენ მხარს. ერთხელ უნდა გითხრათ, მე უკვე აღარ მახსოვს რომელ წელს იყო, მაგრამ როცა გავეცანი მე ყველა რეკომენდაციებს, რომელიც მოდიოდა გაეროდან და ეუთოდან აი ამ კონფლიქტებთან და კარგული ტერიტორიების გამო,
და მე ვაანალიზებდი და აი რეკომენდაცია დადგა. რა ხდებოდა ამის შემდეგ? მდგომარეობა ჩვენი ადამიანების, რომლებიც ცხოვრობდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე, უარესდებოდა. მე ფაქტებით დავალაგე. ანუ გაღიზიანების გამო, ხო? ალბათ. და მაშინ მე გამოვედი სიაში. ძალიან ესეთი სიტყვით მე იორშმა მითხრა, რომ ძალიან დაარტყვითო ევროპელებს. ასე დაარქვეს შენი გამოსვლა, ნუ მე რუსულად გამოვდიოდი, ა ევროპა მალჩით. მე ვამბობდი ფაქტს და მე ვამბობდი, აი ამ ფაქტზე ევროპა გაჩუმებულია. აი ამ ფაქტზე ევროპა გაჩუმებულია და დაარქვეს შენი გამოსვლა, ა ევროპა მალჩით. ანუ ეს ევროპის ასეთი შედარებით ზომიერი პოზიცია რუსეთის გავლენის გამო იყო? მე არ მგონია რომ იყო რუსეთის გავლენა, მაგრამ იცით, უფრო იყო მერკანტილური ინტერესი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გადამხდელი ევროსაბჭოში იყო რუსეთი. აქედან გამომდინარე რუსეთის დაკარგვა მათ არუნდოდათ, მე მეორე ფაქტს მოგიყვარდ, აი ჩეჩნეთთან დაკავშირებით. დადგა საკითხი, გამოტანილი იყო ჩეჩნეში ადამიანის უფლების საკითხი. მაშინ შეირჩა ევროსაბჭოში დელეგაცია, რომელიც მეც ჩავსეს ამ დელეგაციაში. ჩვენ ჩავედით, მაშინ კადიროვი შვილი, დღევანდელი კადიროვი იყო პრემიერ-მინისტრი და არა პრეზიდენტი. პრეზიდენტი არ მახსოვს ვინც იყო, იმიტომ რომ სუ კადიროვთან ჰქონდა შეხვედრები. Ну, მოკლედ ის რაც მე მოვისმინე ჩეჩნებისგან, там ეშინოდათ ლაპარაკი, სულ ჩურჩურით მე ლაპარაკებოდნენ, სადღაც უფრო გახსნილად და მე მოვამზადე მასალა. Ну, ეს უნდა წასულიყო საერთო მოხსენებაში, ყველა საკითხები იყო და ძირითადად მაინც ადამიანის უფლებები იყო. ეს ის პერიოდია, როცა უკვე ბანკისიდან რაღაცა ნაწილი ჩეჩნების გადავიდა გროზნოში. და ჩვენ გვანახეს ის ბინები, ის სახლები, სადაც ისინი იყვნენ ჩასახლებულები. მე არასოდეს არ დამავიწყდება, არ მახსოვს რომელ ქალაქში ვიყავი, როცა ერთ-ერთმა ახალგაზრდა კაცმა მითხრა, რომ სამშობიარო სახლში შეიარეთ, იმიტომ რომ იქ ქალები, რომლებიც მშობიარობენ, მაგრამ მათი კმრები სადღაც დაკარგულები არიან, კაცშვილი არის, ძალიან ცუდ პირობებში არიან. და მართლა შევედით იქ, მოგცეს ამისი უფლება და დავინახე, რომ თვითეულ პალატაში შეიარაღებული ადამიანები უხალათოდ, ხალათიც კი არ იცოდა, იდგნენ. მოკლედ ძამძიმე სურათით ჩამოვედი იქედან. თქვენ წარმოიდგინეთ, როცა საერთო მოხსენება მომზადდა, ძალიან რბილად იყო ნახსენები იქ ის ფაქტები ყოველ შემთხვევაში, რომელიც მე თვითონ მივიტანე აი ამ კომისიაში. და როცა მე უკვე ძალიან ასე ვთქვათ სერიოზულად გავბრაზდი, ნუ მე იორშმა ამიხსნა, რომ სამწუხაროდ ეს იორში მაშინ მიიღო. იორში იყო ლიბერალური ფრაქციის თავმჯდომარე, მე მისი მოადგილე ვიყავი და მან უბრალოდ ამიხსნა, რომ აქ ინტერესია, იმიტომ რომ შევარბილოთ დამოკიდებულება, იმიტომ რომ ისინი რა არ გავაღიზიანოთ რუსეთში. და რომ ყველაზე დიდი გადამხდელები არიან, ყოველთვის თავის დროზე იხდიან, დავალიანებები არ აქვს, აი ეს იყო მერკანტილური ინტერესი. გავნელები ჩვენ მიმართ, აი საქართველოს მიმართ, რა მოთხოვნილებები იყო, აი რას ვერ ვასრულებდით, რას ვასრულებდით უკვე თქვენ დროს? იცით აკლა. ალბათ იყო ხო რაღაც კრიტიკული შენ. დიახ. პირველი რაც ყველაზე მტკივნეული იყო მაშინ საქართველოსთვის, ეს იყო მესხების დაბრუნება საქართველოში. ეს რეკომენდაცია, რომელიც ესე იგი იყო ჩაწერილი მიღების დროს, რატომღაც იყო თურქ მესხები. ასეთი ადამიანები არ ცხოვრობენ. ძალიან ბევრი სხვადასხვაშორის იქ. მე და სხვაშორის ბოკერი ამას, იმიტომ რომ ბოლოს ის იყო ხელმძღვანელი დელეგაციის, ძალიან ბევრს მუშაობდით, რომ
თურქ მესხები არ ყოფილიყო ჩაწერილი, რომ ეს იყვნენ მესხები. აქედან გამომდინარე ისინი ჩვენგან ითხოვდნენ კონკრეტულად კანონ პროექტს, რის საფუძველზე მესხები დაიწყებდნენ გადმოსლას თავის ყოფილ სამსამს. ეს იყო ყველაზე მძიმე აღსრულებადი რეკომენდაცია. Практикуран, беври раме шевасрулет да ай ეს და ჩაჩასასრულებელი ხვატაშორის ბოლოს. Рекомендация იყო ახალი ტიპის ციხეების აშენება. ესეც იყო შემცირება, ასე ვთქვათ, პატიმრების რომ ზეცაკაში. არ ყოფილიყო ავიღოთ აუცილებელი ციხეში გაგზავნა ადამიანების ნაკლებად ძინე დანაშაულებს. Арт რომელიც ასე ვთქვათ არ არიან მაინც საშიში საზოგადოებრივ უფრო ასე იდგას არ იყდეს მაინც საშიში საზოგადოებას ეს უფრო ეკონომიკურ საკითხებს ეხებოდა ვიდრე ავიღოთ დანარჩენ კრიმინალურ მდგომარეობას აი ეს იყო მე უკვე აღარ მახსოვს იცით მართალი რო გითხრათ კიდე რა იყო მაგრამ ყველაზე მეც ჩვენ ესე ყოველთვის გვახსენებდნენ მესხების საკითხს. ეს იყო ყველაზე და მესხების რაღაცა პროცესი, მე მათი დაბრუნების პროცესი ხო დაიწყო. კი, რა თქმა უნდა, უნდა გითხრათ, რომ სხვათაშორის მე რომ გავხდი ევროსაბჭოს წევრი, უკვე მაშინ შევარნაძის დავალებით რაღაცა პროექტის თეზისური კანონ პროექტი მზადდებოდა, მაგრამ მისი გატანა ვერაფრით ვერ შეძლო, აი მე მახსოვს ვიკრიბებოდით ბატონ ედუარდთან, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ვერაფრით ვერ გადიოდა აი ის ასე ვთქვათ ჩანასახი, რომელიც მე უნდა გავხდარიყო პროექტი. Ну არ არის საწყალი გორამ შარაძე ცოცხალი, ყველაზე დიდი ასე ვთქვათ წინაამდეგობა მოდიოდა ბატონ გორამისგან და რა თქმა უნდა ახლა პატივცემდით ჩვენ ბატონ გურამის და აქედან გამომდინარე სააკაშვილის დროს როცა მინისტრი იყო გოგა ხაინდრავა თან როგორ იყო მე ხო სააკაშვილმა ჩამაბარა შეწყალების კომისია ხელმძღვანელობა და და ჩამაბარა კიდე კომისია მესხებთან დაკავშირებით მე მას უთხარი რომ ორ კომისიას მე ვერ შევძლებ იმიტომ რომ ერთი სერიოზულია და მეორე სერიოზულია და მე თვითონ მას შევთავაზე რომ მოდი აი გოგა ხაინდრავას ჩააბარა ეს საკითხი მაგი მაინც ჟურნალისტი იყო იცის სიტუაცია საქართველოში კავკასიაში და ასე შემდეგ და ასე დაინიშნა გოგა გოგას დროს შედგა კომისია და ძალიან საინტერესო კანონ პროექტი დაიწერა როცა ეს კანონ პროექტი შევიდა უკვე პარლამენტში მაშინ ბოკერია იუსტიციის იურიდიულ კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე იყო პრაქტიკულად მან ამოიღო ყველაფერი რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო მესხებისთვის და დარჩა რაღაცა ფარადენა ქაღალდი მაგრამ ესეც წინ გადადგმული იყო საკითხი ამ კანონის საფუძველზე მესხებს უკვე შეეძლო მომზადება იმისათვის რომ დაბრუნებულიყვნენ საქართველოში იქ ძალიან მძიმე პროცედურები უნდა გაევლო მაგრამ მოკლედ რაღაცა დაიძრა მე კი მეცინოდა და ვამბობდი რომ ეს კანონი არის არა მესხების დაბრუნება არამედ მესხების არ დაბრუნება მაგრამ მაინც აი ამ კანონის საფუძველზე ბევრი მესხი შეძლო და დაბრუნდა საქართველოში როგორც იქ თავის ისტორიულ ადგილებში არა არა ეს იყო განსაზრული რომ ისინი ჩამოვლენ იქ სადაც საქართველოს ხელისუფლებას ეკნება საშუალება რომ ჩაასახლონ მაგრამ ძალიან ბევრი მაინც აღმოჩნდა ახალციხის რაიონში დიახ თავის ისტორიულ ადგილას თუმცა იქ არანაირი დაპირისპირება ადგილობრივ მოსახლეობასთან არ ყოფილა ერთადერთი სიტუაცია ცოტა დაიძაბა როცა იქ ჩავიდნენ მესხები რომლებიც უფრო თურქებად მოიაზრებენ და არა ქართველებად გამიგეთ
და მაშინ მე ჩავედი იქ სხვათაშორის და მე პრინციპში მითხრეს რომ აი ამ პატარა ჯგუფს მესხების მაგრამ თურქის მიმართულებით რუსეთში რაღაცა ცენტრი აქვთ და იქედან ღებულობენ მითითებას რომ აურიონ სიტუაცია გამიგეთ მე სხვათაშორის ეს ამბავი ჩამოვიტანენ ვიღავი ადეიშვილთან ისინი ესე იგი ჩაატარეს გამოძიება და დააპატიმრეს რამდენიმე აღმოჩნდა რომ თვითონ მოსახლეობა აბსოლუტურად სწორ ინფორმაციას გვაწვდიდა ჩვენ აი ეს სიტუაცია ну ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი მესხები დღესაც ჩემი მეგობრები არიან ამ მესხების დაბრუნებაზე როცა იყო ესეთი მოთხოვნა ჩვენ ჯერ ძალიან შევარბილეთ ეს მოთხოვნები იყო 6 თვე ჩვენ 2 წელი მოვითხოვეთ მე დიახ მაგრამ მე მახსოვს რომ ჩვენ ყონდა ასეთი გეგმა რომ კომისიას მესხების დაბრუნების კომისიას რომელიც ამ საკითხებზე მუშაობდა უნდა გამოეხშირა აი ამ მთელი ამ უზარმაზარი მასისგან პირველ რიგში ვინც კარტელობდა ორიენტაცია ჰქონდა კარტელი და ასე შემდეგ ეს ძალიან საინტერესო გეგმა იყო იმიტომ რომ სხვებისთვის ვინც მაგალითად უფრო თურქული ორიენტაციის იყო მათთვის ყოფილიყვნენ ესენი მისაბაძი და მე არ გამოვიდა და რატომ ეს ხო ძალიან საინტერესო არა გამოვიდა მაინც იმიტომ რომ ის მესხები რომლებიც დღეს ცხოვრობენ საქართველოს ტერიტორიაზე მე მათ ჩასახლების ადგილებში ვიღავი სამტრედიის რაიონში ვიღავი გორის რაიონში ვიღავი ну რა თქმა უნდა ისინი ყველანი ფლობენ ქართული ენით ანუ უფრო ქართული ორიენტაციის ქართული ორიენტაციის არიან ერთადერთი რა აკავშირებს მათ თურქეთთან ეს არის რომ ისინი ჩადიან და იქიდან გასაკიდად ჩამოვარდ მასალები დიახ აი ამით ირჩან განსაკუთრებით სამტრედიაში და სხვათაშორის უნდა გითხრათ რომ ძალიან მატერიალურად ძალიან კარგად არიან შრომის მოყვარეები არიან ძალიან თვითონ გამგებელი მეუბნებოდა რომ ასეთი შრომის მოყვარე ნეტა ყველა იყოს ჩვენ რაიონში დიახ პენიტენციალური სისტემა მესხების კიდე რა პრობლემა იყო აი ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით იყო ეს ლტოლვილების საკითხი ესეც მაინც ეხებოდა რა თქმა უნდა ადამიანის უფლებების იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე განსახლდნენ მაგრამ ძალიან ძიმე პირობებში ცხოვრობდნენ დღემდე მეგონი ეს პრობლემა და დიახ აი ეს იყო საკითხი რომ ბოლოს და ბოლოს საქართველოს გადაწყვიტოს მათი ჩასახლება ჩვეულებრივ და არასასტუმროებში და ასე შემდეგ ტერიტორიაზე ეს იყო საკითხი ეს იყო პენიტენციალური სისტემა ეს იყო მესხები და რა თქმა უნდა სოციალური პრობლემები უმუშევრობა და ესეც მაინც უფლებები ადამიანის როცა ის ვერ მუშაობს და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი კრიტიკა იყო პირველ პერიოდში განსაკუთრებით კორუფციასთან დაკავშირებით საქართველოს მიმართ ძალიან სერიოზული დიახ იყო აღშფოთება იყო სხვათაშორის შეიძლება სესიაზე ეს არ ჟღერდა ისე მაგრამ კომიტეტებში და ფრაქციებში ამაზე იყო ძალიან მკაცრი ასე ვთქვათ გაფრთხილება რომ ბოლოს და ბოლოს მიიღეთ კანონი და ებრძოლეთ კორუფციას ეს ჩვენ ასე ვთქვათ რეკომენდაციებში როცა არ იყო ჩაწერილი ეს მეორე გაჩნდა აი მეორე გაჩნდა დიახ გაგმელინე რამდენჯერმე დადგა საკითხი საბჭოს სესიებზე, საპარლამენტო საბჭოს სესიებზე, რუსეთისთვის დროებით ხმის უფლების ჩამორთმევა. რუსეთისთვის. დიახ. აი როგორ მიდიოდა ეს ოპოზიცია ხონდა ჩვენ თუ გახსოვთ. მე გეტყვით. სამწუხაროდ არ იყო ასე ვთქვათ თლად ყველაფერი დემოკრატიულად რო იყვიან. რუსები ძალიან კარგად ცდილობდნენ აი დეპუტატების რაღაც ბიზნესში ჩასმა, რაღაცაში დახმარება, რაღაცაში და აქედან გამომდინარე პრაქტიკურად ერთხელ აი როცა ჩეჩნეთთან ვერაფრით ვერ აჩერებდნენ ომს,
ერთადერთი ეს იყო ერთადერთი შემთხვევა სესიაზე, როცა რუსეთმა დაკარგა ხმის უფლება. აი ეს იყო და მერე უკვე როცა ჩვენ დავიწყეთ იქ ჩასვლა, შესწავლა სიტუაციის, ეს უფლება მათ დაუბრუნდათ. იმ პერიოდში ჟირინოვსკიც იყო ევროსაბჭოს წევრი და მე მახსოვს, როცა ჩეჩნეთის საკითხი იხილებოდა, ძალიან ბევრი ჩეჩნები, რომლებიც უკვე ცხოვრობდნენ ევროპაში, ჩამოდიოდნენ სტრასბურგში, იქ გარეთ იდგნენ. საპროტესტო აქციებით, ხო? საპროტესტო. მე მათ უკეთებდი. საშს და უშვებდნენ ამ საშვით და ისინი ზევით ჯდებოდნენ, ესე იგი, და როცა მიდიოდა საკითხი და რუსები გამოდიოდნენ, ისინი იწყებდნენ ფეხით, ფეხებით, ესე იგი, ბრახუნი. არასდროს გამოდიოდა ზუსტად ჟირინოვსკი და ამ დროს, მისი გამოსვლის დროს, ჩეჩნებმა დაიწყეს აი ეს ბრახუნი. ჟირინოვსკი პირის, это какая сволочь их сюда привела? ამ დროს ეს მე ვიყავით, ისი გამეცინა. ჩეჩნებისთვის განსაკუთრებულად მძიმე იყო. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მე ერთი პერიოდი ბელორუსიასაც ჩამოერთვა. ეს იყო ჩემამდე. აა, ჩემამდე იყო. ჩემ დროს არ იყო, მაგრამ ბელორუსიიდან ყოველთვის ჩამოდიოდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები და სხვათა შორის აუცილებლად ხვდებოდნენ ჩვენ დელეგაციას. რადგანაც ისინი გვამორწმევდნენ იმაში, რომ ბელორუსიას თუ არ მივიღებდით ევროსაბჭოში, გაგრძელდებოდა ეს ასე ვთქვათ, დიქტატურა, რომელიც საბწუხაროდ დღესაც მე მგონი ლუკაშენკოს სახით. ანუ მნიშვნელოვანი იყო ბელორუსიის მიღება, ეს უნდოდა. ჩვენ ვთვლიდი, ჩვენი დელეგაცია თვლიდა, რომ ის იყო აუცილებელი, მაგრამ საბწუხაროდ ვინ იყო წინააღმდეგი? რუსეთი. რუსეთი იყო წინააღმდეგი. მე მეც გეტყვით, საერთოდ როგორ იქცეოდა რუსეთი, აი დღესაც გული მტკივა. როცა რაგოზინის ნაცვლად, ესე იგი, დაინიშნა კოსაჩოვი, შემხვდა დერეფანში და მითხრა, რომ მოდით, ესე იგი, ჩვენ გავაკეთოთ ერთობლივი რეზოლუცია თანამშრომლობაზე. ხო და ნუ ჩვენი დელეგაციები აქრო მე გამეხარდა. რაგოზინის დროს ასეთი რაღაცა არც მესმოდა. და მე ბოგერიას ვუთხარი, იმიტომ რომ ის ხო იყო წარმომადგენელი. მან მითხრა, რომ თქვენ რადგანაც იცნობთ კოსაჩოს, მე არ ცნობ, თვითონ დაწერონ თავისი, ჩვენ ნახავთ რას ჩავამატებ და მოკლედ კოსაჩოვმა დაწერა პროექტი. გადმოგცეს, პრაქტიკულად მართლა კარგი მუხლები იყო ყველაფერი, ჩვენ დავამატეთ ორი მუხლი, რომ ჩვენ პატივცემთ ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობას და მეორე იყო, ჩვენ პატივცემთ ქვეყნის სუვერენიტეტს. კოსაჩოვმა უარი გვითხრა ამ რეზოლუციაზე მუშაობად შემდგომში. აი ეს რომ ჩვენ ჩავწერეთ, რომ პატივცემთ ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, აი წარმოიდგინეთ, ესე იგი, გამოდის, რომ ისინი პრაქტიკულად მკვეთრად გვითხრეს, რომ თქვენი ტერიტორიული მთლიანობას ჩვენ პატივს არცებთ. იმიტომ რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, в скобочки поставили абхазети და ცხინვალი, რა თქმა უნდა. ეს იყო. გაბატონო ელენე, მე მაინც ასეთი ის მინდა გითხოთ, რომ ვინ დაგამახსოვრდა ევროპის, აი რასელ ჯონსონი ახსენეთ, აბად ლენი ფიშერი, თუ თქვენ არ ქონიათ ლენი ფიშერი? ჩემ დროს ფიშერი ჩვენი ელჩი არ იყო აქა? არა, არა, ლენი ფიშერი იყო გენერალური მდივანი. არ მახსოვს, იცით რა? ვინ გახსოვთ აი ეს? მე პრინციპში მათთან არაფერი საერთო არ მქონდა, აი ამ ხელმძღვანელობასთან. არ იყო საჭირო და არც მქონდა. და ვინ დაგამახსოვრდა? უბრალოდ აი ეს ლორდი, რადგანაც მე მისი პროტეჟე ვიყავი, ის მე ჩვენ რო ჩავდიოდი სტრასბურგში, აუცილებლად პატიჟებდა ხალაზე. და ვინ იყო აი ვინც განსაკუთრებულად გამოირჩეოდა კარგი დამოკიდებულებით საქართველოს მიმართ? აი ვის გაიხსენებდით? ვის დადებითად გამოდიოდა? იცით რა, აი როგორ გითხრათ, მე არ შემიძლია ვთქვა რუსეთის გარდა, რომ ვინმეც უდა, რომ ვინმეს კარგი ურთიერთობა არ გამოეხადა
ჩვენს მიმართ. აი მართლა არც ერთ ქვეყანაზე ვერ ვიტყვი. მე ყოველთვის ერთადერთი ძალიან გული მტკეოდა რაზე. როცა გადიოდა საქართველოს საკითხი და იქ აუცილებლად იყო ჩაწერილი რუსეთის დამოკიდებულება ჩვენს მიმართ და კენჭის ყრაზე რო დგებოდა პროექტი, სასომხეთი და აზერბაიჯანი ყოველთვის ტოვებდა დარბაზს. აზერბაიჯანის? აზერბაიჯანის. რატო სომხეთი გასაგებია? ტოვებდა დარბაზს და აღებულობდა მონაწილეობა, ამას აკეთებდა თურქეთიც. ანუ არ უნდოდათ რუსეთთან? დიახ, მათი გაღიზიანება მათ არ უნდოდათ. ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ თვალსაჩინო. ამაზე საუბარი ხო? და პრინციპში არა, ჩვენ მე ვთვლიდი, ყოველ შემთხვევაში მე ვთვლიდი, რომ ეს უტაქტო იქნებოდა, მაგრამ გარჩევის დროს, აი კომიტეტის სხდომაზე, როცა მიდიოდა აი ამ პროექტების განხილვა, აქტიურები იყვნენ, მხარს გვიჭერდნენ, მაგრამ უკვე მე ვფიქრობ, რომ ისევ რუსეთისგან ზეწოლა ჰქონდათ. ანუ გასაგების ეროვნული ინტერესები. ხო. შემდეგ ჰქონდათ, იმიტომ რომ კომიტეტის სხდომებზე ხო ესმოდათ მათ, რომ ისინი ჩვენ მხარს ვიჭერდნენ, როცა ესე იგი კენჭისყრა იყო. სესიაზე არ იმაში. მაგრამ სესიაზე როგორც კი, განხილვის დროს იცით როგორ იყო, როგორ არის წესი. ჯერ მიდის განხილვები და მერე ბოლოს კენჭისყრა იმ განხილვებზე ყველა პროექტის. აი როგორც კი დგებოდა კენჭისყრა საქართველოზე, აზერბაიჯანი, სასომხეთი და თურქეთი გადიოდნენ დარბაზიდან. კანონო ელინე, ხო ვერ გაიცნეთ, აი როგორ ურთიერთობდნენ ან თქვენთან ან ერთმანეთში სომხეთის და აზერბაიჯანის დელეგაციები, ხო არ ქონდათ? სხვათაშორის ძალიან ნორმალური. ერთადერთი, რა თქმა უნდა, უკვე როცა გამოდიოდნენ სესიაზე, კრიტიკა იყო ძალიან სერიოზული, ერთმანეთს აბრალებდნენ. ყველაფერს ერთმანეთს, დედას და მამას არ უგინებდნენ, მაგრამ ყველაფერს აბრალებდნენ, მაგრამ აი გარეთ როცა რაღაცა მიღებები იყო, რაღაცა, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანის მიღება, აზერბაიჯანელების მიღება რო იყო, სომხები არ მოდიოდნენ და არც იქეთ არ დადიოდნენ. მაგრამ თუ იყო საერთო სხვა მიღებები, ერთად იყვნენ, ყველანი ერთად ვიყავით და არაფერი პრობლემა არ იყო. აი ერთი პერიოდი ილჰამ ალიევი იყო ხელმძღვანელი. თქვენამდე იყო ეს, მე მგონი, ხო? ჩემ დროს. ა თქვენ დროს იყო. ჩემ დროს იყო. მაგი იყო რომელიღაც ფრაქციაში თავმჯდომარის მოადგილე და მეც ვიყავი მონიტორინგის. ამიტომ როცა იყო მიღება ხელმძღვანელების, ისიც იყო და მეც ვიყავი. და რადგანაც ინგლისური არ ვიცოდი, ალიევი იდგა და მე თარგმნელი იყო ჩემ. ხო. და კარგი ურთიერთობა ხო? კაი, ძალიან, ძალიან. ის ყოველთვის იყო ძალიან დადებითად განწყობილი საქართველოს მიმართ. ოღონდ კენჭისყრაში აღებულობდა მონაწილეობას. ეროვნული ინტერესები მაინც მაღლა დგას. კაბობელენე, მაინც აი ბოლოსკენ რო წავიდეთ, მე ესეთი რამ მინდა კითხოთ. თქვენი აზრით, ხო, აი 27 აპრილი ის საოცარი დღე, როცა საქართველო გახდა ევროსაბჭოს წევრი, ალბათ ძალიან დადებითი როლი ითამაშა. ამას რა თქმა უნდა. დედაცაც იქნება, მაგრამ ამაზე რამდენიმე სიტყვა გვითხრა. ეს იყო ჯერედი მომზადება სხვა ევროპულ, ასე ვთქვათ, საინტეგრაციო პროცესებში ჩართვისთვის, რომელიც ნა ევროკავშირის გულისხმობდა ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ნაბიჯი. რა თქმა უნდა, ევროპისკენ, რა თქმა უნდა. მე უნდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ აი ამ ხელშეკრულებას ევროკავშირთან ასოცირების ნამდვილად მომწერლები არ ვიქნებოდით, რომ არა ჩვენი ყოფნა ევროსაბჭოში. მე ისე კარგად მახსოვს, რომ იცოდეთ, როცა პრიბალტიკელები გადავიდნენ უკვე ევროკავშირში. მაშინ ჩვენ ქონდა მათთან, მაშინ რეზო ადამია იყო ხელმძღვანელი და ჩვენ მოვაწყვეთ შეხვედრა, დამშვიდობების შეხვედრა პრიბალტიკელებთან და ისინი პირდაპირ გვითხრეს, რომ ჩვენ იმიტომ ასე მალე გადავედით ევროკავშირში, რომ სამივე რესპუბლიკა იყო ერთ იდეოლოგიაზე, ერთ პლატფორმაზე. თუ თქვენ მიაღწევთ,
რომ სასომხეთი და აზერბაიჯანი იქნება ისეთივე დემოკრატიული, როგორც წარმოიდგინეთ რას ქვეუბნებიან, ისეთივე დემოკრატიული, როგორც არის საქართველო, აი, ეს წინადადება მინდა განსაკუთრებით, რომ მიხვდეთ, როგორ გვაფასებდნენ პრიბალტიკელები. აი, თუ ისინიც იქნებიან, აი, ასეთი დემოკრატიულები, მაშინ თქვენი სამივე რესპუბლიკის გადასვლა ევროკავშირში იქნება უფრო ადვილი. Ну, ყოველ შემთხვევაში, სამწუხაროდ, ჩვენ გვაქვს ის, რაც გვაქვს, და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, არც ნატოზე, არც ევროკავშირზე, აი ამ ხელშეკრულებაზე, არც მომავალზე არანაირი ლაპარაკი არ იქნებოდა, რომ არა ჩვენი არ ყოფნა, ავიღოთ, ჩვენ არ ვიქნებოდით ევროსაბჭოს წევრები. ეს იყო პირველი ევროპული, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, სადაც ჩვენ მივიღეთ. მე მგონი, რომ ეუთოში შემდეგ მოხდა. ეს იქ მაინც გაიროშის და ეუთოშიც უფრო მექანიკური იყო და ხო, მექანიკური, არანაირი კომენდაციების შესრულება არ იყო საჭირო, დიახ. ეუთო, რომ ის ადამიანის უფლებების საკითხებში ატარებდა რაღაც შეხვედრებს, მეც პატიჟებდნენ, იქაც დავდიოდი. ამ დღევანდელ საუბართან დაკავშირებით ხარ ნებავთ რამე თქვენი მოსაზრება გამო. იცით რა, აი ეს 9 წელი, რომელიც მე ასე ვთქვათ გავატარე ევროსაბჭოში, მითუმეტეს, რომ მე არა მხოლოდ სესიებზე დავდიოდი, არამედ მონიტორინგის კომიტეტის ხდომებზე, ეს უფრო ხშირად იყო. უნდა გითხრათ, რომ მე როგორც ავიღოთ, ну, მე არასდროს მაინც და მაინც პოლიტიკოსად არ თვლიდი ჩემთან, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი ყოველთვის ძალიან ვიზრდებოდი. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო სხვა ქვეყნებში როგორ არის, სადაც უფრო მეტი იყო დემოკრატია, ხო, ვიდრე ჩვენთან. ამიტომ ყოფნა ევროსაბჭოში შემდეგ გამოიყენა. ეს არის მთავარი. არა მხოლოდ ჩახვიდე რაღაცაში მონაწილეობა მე, არამედ უნდა გამოიყენო შენთვის. მე ამას ვიყენებდი. მე დავდიოდი ყველა საინტერესო დისკუსიებზე, სემინარებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არ ვიცი დანარჩენები აკეთებენ ამას თუ არა, მაგრამ აი ახლა, მაგრამ ეს მე მაძლებ და საშვალებას, რომ ჩამოვსულიყავი მე ჩემ სამშობლოში. დიახ, ეს გამოცდილება მომეტანა აქ და პოზიცია უფრო მყარი მქონდა, ავიღოთ, ვიდრე მანამდე, სანამ მე ასე ვთქვათ, არ ვიყავი ჩასმული, ხო, კაცო. დიახ, დიახ, ამ დელეგაციაში. ხო, ამიტომ ჩემთვის ეს 9 წელი იყო ძალიან ნაყოფიერი წლები, მძიმე. მძიმე, იმიტომ რომ პარალელურად აქ იყო საჭირო საბრძოლო სიტუაციები იყო, იქაც რა თქმა უნდა, მაგრამ ზუსტად როცა შენ ებრძვი შენ სიმართლის გამო, ყოველთვის ასე ვთქვათ, სიამოვნებას გაძლევს, მეტ მტკიცებულებას გაძლევს და მეტ, იცი რა, მეტ სურვილს გაძლევს, უფრო მეტი გააკეთო. რა როლი თამაშის ამ პროცესში? ვთქვათ, ზურაბ ჟვანიამ და ედუარდ შევარდნაძე. მე არ ვიცი ახლა ზურ შევარდნაძეზე ნამდვილად ნაკლებად შემიძლია თქვა, მაგრამ რომ არა ზურა ჟვანია, მე ასე მგონია. შევარდნაძესაც კი არ მოუვიდოდა აზრად დაგვეწოსლა ევროსაბჭოსკენ. არ ვიცი, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ მთელი ხელი შეუწყო. დიახ, მთელი ასე ვთქვათ, აქტიური ნაბიჯები ზურაბისგან მიდიოდა, მე ვიკრიბებოდი შევარდნაძესთან და იქედან უკვე ხდებოდა ასე ვთქვათ ამ ნაბიჯების რეალიზაცია. ამიტომ ჩემთვის ასე ვთქვათ, აი დღეს როცა მე უკვე თითქმის 10 წელი აღარა ვარ დეპუტატი, მაგრამ დღესაც ვამბობ, რომ მე ვარ ზურა ჟვანიას გუნდის წევრი. მე ვარ იმ ადამიანის გუნდის წევრი, რომელიც ჩვენ, მე ასე მგონია, საქართველო შეიყვანა ევროპაში. აი ასე მგონია მე. ძალიან დიდი მადლობა.